Parul არჩევნების გასაპროტესტებლად პრეზიდენტის მიერ დაანონსებულ აქციას თბილისელებთან ერთად უერთდებიან რეგიონებიდანაც. ქუთაისიდან ახალგაზრდები საკუთარი ევროპული მომავლის დასაცავად მოდიან. აქტივისტები ამბობენ, რომ არჩევნები მთელი ქვეყნის მასშტაბით ტოტალურად გაყავდა. ისინი, ვინც თბილისში წამოსვლას ვერ ახერხებენ, გეგმავენ, რომ აქცია ქუთაისშიც გამართონ. ირაკლი ვაჩიბერაძე ესაუბრა აქტივისტებს, ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და გვეტყვის, რას ამბობენ ქუთაისელები. Ეს არ იქნება რიგითი აქცია, დღევანდელ დღეს მთელ მსოფლიოს უნდა დავანახოთ ის, რომ არ ვეგუებით მოპარულ არჩევნებს. Ამას ქუთაისელი აქტივისტები აცხადებენ და დღეს თბილისში 19 საათზე რუსთაველის გამზირზე ჩანიშნულ აქციას უერთდებიან. Აქტივისტები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ ისევე როგორც ზოგადად მთელი ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის ქუთაისშიც არჩევნები მასობრივად გაყალბდა. Ის, ვინც თბილისში წასვლას ვერ ახერხებს, დღეს ქუთაისში მუნიციპალიტეტის მთავარ მოედანზე 18 საათზე შეიკრიბება. Პირველ რიგში იმიტომ მივდივართ, რომ არჩევნები პირდაპირ მნიშვნელობით მიითვისეს და მოგპარეს. Ხმების დასვა უმნიშვნელოვანესია, რადგან როცა აქციებს მართავდით, შევპირდით ჩვენს ხალხს, რომ ბოლომდე დავიცავდით მათ ევროპულ არჩევანს, მივდივართ ჩემი თანაქალაქელების და მთლიანად ქართველების ხმების დასაცავად. Და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა ვთქვა, ძალიან ცდილობს რუსული რეჟიმი დაგვაპირისპიროს. Თითქოს შვილებმა ყველაფერი გააკეთეს და მამებზეა ცოდვა, ეგრე არ არის. Mamamat, șulmat, dedam da sertot, cuela, tauba, mai irci, sori arcevani, s arcevani, knam, tu se voli, mu paruli, da, i am mas arcevarcent, rusul de jibs. Am mi tomi duart vidiș. Moht arcevani, bisca calbe, bada, atka, un dar, atka, da, ma ce ne bișe de gheb, sta, mi duart, usta vezi ro, da, uite, ce ne e robul, mama val. Ca și tot cuat, și guzli, at cuat roma, s-ar putea și arcevani, bi arcevani, are bule, si, o n-am duat pe operația, da, și de ghid, si se ti da, i do, rogorit, că nu sflebas, ați obda, și să vă misat, musa hleobis protesti, ca să ghebia, da, sori, da, mi tomi, ce ne. Solidarობას უცხადებთ იმ ადამიანებს, ვინც დღეს თბილისში შეიკრიბებიან, მაგრამ აუცილებელიც არის, რომ რეგიონებში, ისინი ვინც ვერ მიდის დღეს თბილისში, რეგიონებში გამოვიდნენ ქუჩაში და თავიანთი სათქმელი თქვას. Მე იმედი მაქვს, რომ დღეს 6 საათზე ქალაქის მერიასთან ქუთაისში ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა. Europul არჩევანი მოპარულია, ის დასაცავია, სწორედ ამიტომ თბილისში ქვეყნის მთავარ გამზირზე, რუსთაველის გამზირზე დღეს 19 საათზე რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი შეიკრიბება.